ჩვენი კონსტიტუციით დაკისრებული უფლება, რომელიც არის ევროპისკენ სულ არის შეჩერებული და მეც ვერ შევალ აუდიტორიებში, მაშინ როდესაც ვასწავლი ჩემ სტუდენტებს იმას, რომ საქართველოს გზა ევროპაშია და როცა ამ გზას უხვევს შეწოდებული ხელისუფლება, მეც არ შემიძლია, რომ არ ვიყო ჩემი სტუდენტების გვერდით. რაც შეეხება ამ რეპრესიულ კანონებს და ამ კანონმდებლობას, ეჭვი მაქვს, რომ ეს კანონები დღითი დღე უფრო მეტად ამძიმდება, დღითი დღე უფრო სწრაფი სვით წავალთ დიქტატურისკენ. ბევრი ამბობს, რომ ბელორუსიას ვემსგავსებით, მაგრამ გონი ბელორუსიაზე უარესი რეჟიმის დამყარება სურს ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ხალხის ნება არ არის დიქტატურისკენ სვლა. ხალხის ნება არის თავისუფალი საქართველო, დემოკრატიული საქართველო, ევროპული საქართველო, ნატოს წევრი საქართველო და ჩვენ ამ მიზანს აუცილებლად ავასრულებთ.